Sirpaso begaureb txot biezalmo txueni gazetzen biztumari dato liklikazi. შენ ვერ წარმოიდგენ დათო როგორ მიხარია ხოლმე შენი გადაცემაში მოყვანა იმიტომ რომ იმ დღეს ვარ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ აი სრულიად მე კი არა მთელ ქვეყანას აბედნიერებ მოდი ესე ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ერთი ძალიან ისეთი რაღაცა თქვათ შეგემთხვა რომ იტალიაში აღმოჩნდი ამ კორონავირუსების დროს რა და იყო დიდი ამბავი ამასთან დაკავშირებით, ხო? სხვათა შორის ქუთაისში ზრდილობიან ფორმას დაემატა ერთი საკიდე, დაუშვათ ყავას დალებთ ჩაის, ხა როცა სტუმრად მიდიხარ, ყავას დალებთ, ჩაის დალებთ თუ ხელებს დაიმატ საპნით. სხვათა შორის ეს 90-იან წლებშიც ოჯახებში ადრე ხო რესტორნები არ იყო, რესტორნები ნუ ხა კაფეები და ისინი და ოჯახებში დავდიოდი დაბადების დღეებსაც, ხო? ეს ის პერიოდია, დაბადების დღეებზე რო არავინ არ ჭამდა. ხო, ჩვენ მაგას დავდიოდით დაბადების დღეებზე დავდიოდით და უყურებდით ერთმანეთს ესე მარტო მე ვჭამდი ქუთაისში ოღონ და მე ყველა ეს რა იყო საჭმელად მოდი ხო და ოღონდ განარჩიო და ყველა შიო და მაგრამ შუქი როგორც კი წავიდოდა და ასეთი იცოცხლეთ 90-იან წლებში სულ მიდიოდა მე რეიწყებოდა ჭამა და იქ შეიძლება ჩანგალი მოხდროდა ხეზე და რაღაცა მეშინოდა ყოველთვის მანამდე ვჭამდი სანამ შუქი ჩაქრებოდა ხო და იქ მაგათად ოჯახსტუმრად რომ მიხვიდოდით ჩაის დალებთ უშაქროთ თუ ხელებს დაიბანთ საპნით იქ უკვე არჩევენ გაიგეთებია, მაგრამ ეხლა პირდაპირ თავაზობენ საპნით დაბანას პრობლემა არ არის. კი, იმიტომ შედის უკვე მსახურებაში. რა შეეხება ეხლა ჩემს კორონას და იტალიას, ხო? სხვა შორის იტალიაში წავედით ქუთაისელი მსახიობები, ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის 6 მსახიობი, ახალგაზრდული თეატრის მსახიობებიც, რომელსაც მე წარმოვადგენდი, ვიყავით ვენეციაში ნიღბების კარნავალზე. მაგრამ მაშინ კორონავირუსი ამბები არ იყო ატეხილი. და ესა, ნუ 8 ყდა აქედან ამბავი თელ საქართველოსდან და რა ხდება მან რა კიდათ კორონავირუსი, სადაც ჩვენ გავაგებიეთ ხალხს, საერთოდ რა იყო კორონავირუსი იქ იტალიაში. იმიტომ რომ ყველა მის რა ქვია ეს ნიღბები ხო გავიკეთეთ. ეხლა თითქოს ნიღაბი არ უნდა გაგიკვირდეს ვენეციაში, ყველა ნიღბის ფესტივალია საერთოდ. კარნავალია მაგისი. ხო და მაგრამ ასე ყველა შეეშინდა და რაშია საქმე და იქ ისე შევწვა, ხო? ვითომ ექიმების პაროდიას ვაკეთებდი. ექიმები ხალხი ფოტოებს იღებდა ტურისტები ჩვენთან. პირველი ნიღბიანები ვიყავით ასე ვთქვათ. და ეხლა უკვე დღეს სოფლიოში აღარ არის უკვე ნიღბებით ისა და მაგრამ ნუ ისეთი პანიკა იყო, ისეთი ამბავი იყო ისა ამასთან დაკავშირებით რომ ხალხი პირდაპირ ამკრძალეს საქართველოში რომ არ ჩამოხვიდე, ხო და მე წერდი რომ ნახეთ ერთი სააკაშვილი ბოკერიასიაში ხო არა ვარ შეყვანილი, რა თქვი არ ჩამოვიდე. რა დავაშავე. იტალიაში ვიყავი ხო ბოლოს და ისა ძალიან ფაქტია იტალიაში ბევრი შეხვევა. არა და მე ხა თავიდან კი ამ ხუმრობით შევხედი ამ ყველაფერს, მაგრამ სერიოზული დისკრიმინაციის მსხვერპლი გავხდი. ეხლა მართლა რომ რამე გჭირდეს, წარმომიდგენი ამ ქვეყანაში რას გისამენ? ნუ აღარავინ აღარ მესალმება, შორიდან მიქნევს ყველა თავს. საერთოდ აღარავინ. ის კი არა და ჩემი პარიკმახერი ჯეირანა, რომელიც ქუთაისში ცნობილია. ქუთაისში ცნობილია. ჯეირანა თმებს კრიჭავს 45 წამში საერთოდ ეს ცნობილია და მე 30 წამში შემკრიჭა ეს შემომახვია მომაცილა გადი მითხრა ხო რახან იტალიაში ვიყავი ნახავდი და ფული არ მინდა ფული მითხრა ეხა ფული არ მინდა დიდად არც მე დავაძალე მაგრამ ისე მომაძახა შემდეგ მოსვლაზე მომეცი ორის ერთადო იმიგრა თუ გადარჩა ორისას მე ავიღებ ერთადო ნუ ძალიან შეშინებულია ხალხი ჩემი მეგობარი მსახიობი ენდი ძიძავა აი ჩემი ცოლის დაქალებში რომ ნანუნა ჩიკას დედა სათამაშო ჩემი მეგობარია ნუ სრული ისტერიკა აქვს საერთოდ მაგას ნებისმიერ დაავადებაზე არ დარჩა დაავადება მსოფლიოში რომელიც მან არ დაიბრალა თავის თავზე ხო სხვა შორის ისა ანუ შიში აქვს ავადმყოფობები ჩვეულებრივი სხვა შორის ბოლო 3 წელი კიბოს ებძოდა არ არსებულ კიბოს მაგრამ ამას ხო ეხლა
ეს სერიალი ყველა მიცით ჩიკაზედას ვისაუბრებ და იცოდეთ რომ არის სასწაული ჰობია აქ რა ამ დაავადების და ზოგადად რაც ერთი სული როდის გამოჩნდება ახალი დაავადება მსოფლიოში ამბობს რომ მე მაქვს ხო და ისა ჩამოთვალე სიმპტომები კორონავირუსისა და მე მქონდა თქვა არა არ ქონია ენდი კი მქონდა და ორი თვეა წერს ოღონდ რომ კორონა მაქვს და გაჩვილი არ აქცევს ყურადღებას ისე მიეჩვია უკვე ისე მიეჩვია საზოგადოება რომ ენდის ყველაფერი ჭირს რაც არსებობს დაავადება ხო და ორი თვეა წერს კორონა მაქვს და კაციშვილი არ აკითხავს მე ვიზახი არა მაქვს და ხალხი გამირვის ქუჩაში რომ გავდივარ ნუ უძიმეს დღეში ვარ რა ზოგადად გამოიკვლი რა აქ როგორ ხო იძულებული გავხდი მე იმიტომ რომ ჯერ სხვა შორის ისა ფული დაგახარჯინეს ერთი გამოგავრგა არა ეს უფასოა გამოკვლევა და ამიტომ შეგონია მართლა შემეშინდა რახან უფასო იყო თორე ზუსტად ვიცი ხო და მივედი და მითხესო არაფერი სამაგისო არ ჭირსო ყველანაირად ისა და ეს მეზობლებში გავახმოვანე რომ ისა ვიყავი გამოკვლევებზე არაფერი ამიტომ გამირბის ყველა მეზობელი ოჯახის წევრი ჩემები ბაკურიანში არიან მის მერე წასული ენატრება შვილი ცოლი ხო და ამიტომ არ მიკვირს საზოგადოების საკუთარ სახლში მარტო დავთ საერთოდ ხო და ისა ძალიან გამიკვირდა ისე რომ დამპატიჟეთ ხო და ისა ვეუბნები რომ ისა თქო მეზობლებს აივანზე გადმოვდექი და მომობ რომ ვიყავი გამოკვლევებზე მეთქი და ისა არაფერი ისეთი ამჭის და რუსკართველა მეზობელი მყავს ერთი და ისა დათო რა კარგია რომ გამოკვლევებული ხარ კარგია რომ ეს ის რუსკართველაა ისა ამას წინათ 2 წლის უკან თუ რაღაც რომ მოვყევი აქ ბაზარში შემხვდა და დედას მოკითხვა შეეციო გადაეცი რომ დაეთხა ანუ ძალიან საყვარელი ქალია და ესე გამოკვლევებული მგონი ვარ ანა პრინციპში კი ვარ გამოკვლეული ხო იცი რა უნდა გითხო დათო აი მაგალითად ახლა ეს მეზობლები რაღაცა გაგირბიან რაღაც ზოგადად ახლა ქუჩაში გიწევს გასვლა ხალხი როგორ ხდება თვითონ არა ნუ ახლა ხალხი მხვდება კი ცნობადობა მაღალი მაქვს რაც თქვენი დამსახურებაცაა და ბევრი სხვა ტელევიზიების და გადაცემების არა თქვენი განსაკუთრებით არ ისა ნუ მაშინაც კი ვთქვი რომ პრაქტიკულად სამაშტო ტაქსში მე ფულს აღარ ვიხდი ჩვეულებრივად ყველა პატიჟებს და აქვე მინდა ვისარგებლო შეთქვა და მადლობა უთხრა ქუთაისელ მარშრუტ გიბზღოლებს მეტი მე რა შემიძლია ხო და ისა ვაიმე სხვათა შორის ამ ცნობადობაზე მგითხრა ისა გულვარში გადმოვჭერი და ორი ბიჭი არის და შენ გენაცვალე და მიწაკეს ძალიან ხშირია რომ აჭერებენ ასე და შენ ხარ ჩვენი ნამდვილი ქუთაისელი და კაცი ვინ არის და მადლობა ამ დროს ავიწურები ხოლმე რომ თითქოს არ ვიმსახურებ რაღაცა ესე გადავაქნებ თავს რას ამბობთ ხო და აი ნამდვილი ქუთაისელი ოხრა ენა გაკ რაღაცა ნუ რაღაცა ავიწურე ხო და ხო უკვე დიდი მადლობა უნდა დამემშვიდობო რაღაცა და აბა დროშა ვერ დაკიდენ ხო მაშობ ეძახლება ორა ენა გაკ გოგიცუნაია მეგონე ჩვეულებრივად რატო წონაზე ხარ თუ რა წონაზე მე მგონი გოგის გავასწრებთ გოგის დავეწია და გადავასწარით ნუ წონაზე ნამდვილად მოვიმატე ხო მაგრამ აი მახა წონა რაც სიმაღლეს შეესაბამება ხო ესე ხო იკვლევენ კი მე გამოვიკვლიე ეგეც ხოთა შორის ეგეც გამოვიკვლიე და ჩემი იდეალური სიმაღლე გამოვიდა 4 მეტრი ჩემ წონასთან მიმართებაში. სხვა გზა არა მაქვს. 4 მეტრი უნდა ვიყო ხა ამ წონით. ხო. მაგრამ არის იცი, ზოგადად ესეა ხო, რომ ქუთაისში ხო არის რაღაც ის თავარი სკვერში ხო მასში ვცხოვრობ მოედანზე ხო? კი, მოედანზე ვცხოვრობ. იქ სკვერში რას ლაპარაკობს ხალხი, ეგ არის ყველაზე სამსახურიდან, სახში ბულვარით გადავდივარ. ხო, ეგ არის ხოლმე ქუთაისის ამბები მანდარი, ხო? კი, თითქოს ხო ამოუწურავი მადანი აქედან ვიღებ შეიძლება იუმორს, მაგრამ ერთი რაღაცას შემემთხვა, დიდად სასაცილოდ არ მაგონდება, მაგრამ ნუ მოყვები ისა ამ ბაღის კიდის კაცები არიან შეკრებილი, ეს ჩვენი ძველი ავტორიტეტი კაცები რა თავის დროზე ყველა რაღაცას წარმოადგენდა ქუთაისში და იქ იყრიან თავს და გავიარე ახლა და რაღაცა ერთი ორატორობს ყვება და ყველა იმ კაცის დედა მოვტყო ვინც ყველა მთავრობას ტრაქს უკიცინებსო ხო და გავჩერდი უცებ და აღარ გამოუხედია ჩემსგან და ალბათ უბრალოდ ამთხვევა ალბათ უბრალოდ ამთხვევა ხო იქნე ჩემზე არ ამოვიდა გავიარე ამაყად გადავედი
შეხო სუმუშაობ ყველა მთავრობის დროს. კი, აბსოლუტურად 22 წელია. იმდენი მერი მაქვს გამოცვლილი და ნახან მე აღარ გამომხედეს. ხო, ვიფიქრე რომ ეს იყო უბრალოდ დამთხევა და ასე რომ მე 아라ვინ არ მაგინებს ჩემს კალაკში. უბრალოდ მივიღე ჩემ თავზე არ დაგიმალა. ხო, მაგრამ ეხლა ეს ხო აი მაგალითად რაზე ღიზიანდები ყველაზე უფრო მეტად რა მაინტერესებს აი ახლა ხო შეიძლება ამაზე გაბრაზდე მაგრამ არ გაბრაზდი რა არა როგორც წესი არ უბრაზდები იუმორის მიმღებლობა მაქვს იმიტომ რომ სხვას თუ აშაღირებ შენ თავით უნდა აიშაღირო და უნდა მიიღო კიდეც რაზე ღიზიანდები თითქმის ხო ისა რა ქვია აი ღიზიანდები საიდუმლოს ის ფენომენზე ზოგადად რომ როცა გეუნებიან რომ ისა საიდუმლოს გეტყვი და მარტო შენიცი ხო ახლა საიდუმლო იმიტომ მინდა სხვასაც რომ მოუყვე მარტო შენ რო იცი საიდუმლო просто რატომ უნდა მიდოდეს ხო და ის ახლა მაგრამ ყველაზე კაი რა არიცი საიდუმლოს იყვები არავის არ უთხრა თან გეუნება რომ მარტო შენ იცი ესე იგი ახლა რაღაცა 90-იან წლებში ვიღაცამ რომ მომიყვა ვინ ვისთან წევს მარტო მე ვიცი და მთელი ცხოვრება უნდა ვიცოდე მარტო მე ხო და მარტო მე თუ ვიცი მარტო მე თუ ვიცი თელ დედამიწაზე რა ჯანდაბა თვიდა მაგრამ ეს ნუ მიყობი მაშინ თუ არ უნდა მოყვე საიდუმლოს ხიბლი ისა სხვასაც რო უყვები მაშინ ხარ გაიტივი ხო ხო რაღაცა ვიცი და შენც გიყვები რაღაცა ვიცი და მარტო მე ვიცი დედამიწაზე შენ ხო გამისკდა გული მარტო მე რო არ მინდა ნუ მიყვები თუ არ უნდა მოყვე ხო და ასე რომ ახლა მე მეუნები ყველას საიდუმლო რომელიც მარტო მე უნდა ვიცოდე და სიცოცხლის ბოლომდე უნდა შევინა ხო არ მინდა საიდუმლოს ჩემთვის ხიბლი აქვს სხვასაც რო უყვები რა თქმა უნდა შენი შეყვები და რა სხვა ყვება ხო მაგრამ ის ხო ქსიამოვნებს სხვა რო გვიყვება საიდუმლოს ასია და თუ არ გაეცი რა თვითონ ყოველთვის ღიზიანდები ამაზე მარტო შენი იცი და არსად არ თქვა ეგ მაგარია ხო იცი რა არის ხა კიდე ერთი თემა მინდა ნუ ძალიან ბევრი თემა რაღაცა სოციალურ თემებს ძალიან კარგად ითვისებ და იუმორში კარგად ატარებ ხოლმე აი მაგალითად არის კიდე რა თემა თემაზე შეიძლება რომ აი ბევრი ხუმრობა მოვიფიქროთ აი ხა სიტყვას ნათლობა ბევრი ნათლული ყავს თუ არა ხო მე ვისაკი რატო იცი საერთოდ ქუთაისში განათლიებენ წარმატების მიხედვით რაც ხშირად რომ ჩანვარ ტელევიზორში გონიათ რომ თქვა მომეკითხება ქვეყანაში ხო და ამიტომ ბევრი მანათლიებს ბავშვი და სხვათა შორის სულ ასე იყო ეს მე კი არა სულ ასე იყო ხო ისა ნათლიებს გამორჩენის მიხედვით ვიჩევდით მე სხვაებიც ოჯახები იმიტომ რომ ისა ადრე იყო ქალაქკომის და მდივნების და პროკურორების უნდა მოენათლა და მაშინ იყავი კაი ტიპი მე 90-იან წლებში ქურდი თუ იყო ნათლია კარგი იყო ანუ სულიერების მიხედვით ახლა ნათლიას ვარიან არ არჩევს დღესაც რა თქმა უნდა სტაბარაგი ხო თუ რაში გამოიყენება თუ ბევრი ფული აქვს ნათლიას იმის და მიხედვით არჩევენ და ნუ წარმატებული უნდა იყოს ფულიანი უნდა იყოს ნუ მათ შორის ალბათ ცნობადიც იმიტომ რომ ახლა იციან 5 ნათლია ხო და ჩემი ძმაკაცის შვილის ისტორიას მოგიყვებით ფანტასტიკური ისტორიას რომელიც ნათლად გამოსახავს ზოგადად აი ამ შეკითხვაზე პასუხი იქნება ამაზე უკეთესად ალბათ ვერ გიპასუხებ ესა სამი ნათლია ყავს ამ ჩემი ძმაკაცის შვილს ხო და წამოიზარდა ხეცით და სამივე დაჭერილია მათ შორის ერთი ქალი ხო და ეუნა მამაო ეს ჩემი ნათლიებმაო რა გააფუჭესო რატო არიანო დაჭერილიო ხო და ნუ ეს პირველი ნათლიაო წამალზე ზისო ხო რა ცოტა ნარკომანობა შეხვთაო რა ხო თლათ ისე ვერ იმეტებს ახლა და ნარკომანი იყო და ნუ წამალზე ზისო მეორე ნათლიაო მეორეო მკვლელობაზე ზისო მკვლელი კი არ არისო უბრალოდ ის რა ქვია ნასვამი იყო შემთხვევა იყო და ღმერთმა ყველა და არავინ არა ვარ დაზღვეული ამისგანო და ამაზე ეს ქალი ნათლია რატო ზისო ხო მაგასო ტურისტული ქონდაო და რაღაცა ადრე მევიზეობა რო იყო ფულები აგრიბა და გადააგდო ეს თაღლითობაზე ზისო რა და უყურებს ბავშვი და კი მარა კვდებოდი და უცებ მომნათლეთ თუ რა ხო იყო ასე რომ აი ცუდათაა ბავშვი და უცებ მონათლეთ რო იწყიან და გადარჩება კვდებოდი და უცებ მომნათლეთ მამი თუ რატომ ყავს ესე ყველას ვიღაცა ნათლია რაღაცა ქალაქის მერი რაღაცა ქარხნის დირექტორი ულიანი მე რატომ მომნათლა ყველა მათიმარმა კაია ესე იგი მოდი უცბად რავი ახალი სამსახური ხარ დაგემატებია ბევრი ყოველ წელს მოდიხარ თითო ახალი ხო არა სამსახური არც ერთი არ დაემატებია მაგრამ არც მომიკლია
დათვლილი გაგიზი რამდენი. დიდობა უფრო განვამტკიცე. სხვა შორის ეს მაისური ბარსელონაში ვიყავი ბოლოს და ჩემმა ერთ-ერთმა კლიენტმა მაჩუკა. ისა სხვა შორის ახლა ვაკეთებ ისა ძვირიან ტურებს, ასე ვთქვა, ვისაც ფული აქვს. ხო, დავიწყოთ ახლა იქიდან, ვისაც ფული არ აქვს, რა ემოგზაურება. ხო, თავისთავად და ხო და ისა ძალიან კაი ეს ძვირიან ტურებს რო ვაკეთებ, ხო? რაღაცა ის მაგაზე ქვია ძვირიან. ედამე ასე ქვია, ხო? ელიტურ ტურებს ვაკეთებ, ედამე ძვირიანებს. ძვირიანი ტური ესე ქვია, ხო? კათოლიკ ლიგასთან ერთად. ხო და ეს ეგა მანდა სიკვირე, ხო? კი ბატონო. კათოლიკ ლიგას. ისევ სამსახურებს სადაც ჟურნალისტიკაში, თეატრში ისევ ახალგაზრდა თეატრში და თეატრში მიუხედავად იმისა, რომ ახლა თელი ჩემი ცხოვრება იყო, რომ თეატრს მქონო დავაკავშირებოდი, ბავშვობიდან თეატრში ვიზრდებოდი, მაგრამ ნუ მოხდა ისე, რომ თეატრში საბოლოო ძირითად პროფესიად რომ მსახიობობა მეკცია, აუცილებლად ხშირი მოგდებოდი, ისედაც არც სამხელ არტისტი ვიყავი და არც იმხელ არტისტებს აქვს დიდე კარგად საქმე. ხო და ისა ამიტომ ისა თეატრში დავრჩი რა, მაინც ბოლომდე და ძალიან კარგად მახსენდება ნუგზა ლორთქიფანიძე, სახელოვანი ძალიან მაგარი რეჟისორი, ადრეც გიყვებოდით ბატონ ნუგზარის ისტორიებს, ხო და ისა ბატონ ნუგზარს მოწონდა ყველა ვის არ მოწონს ეხა რომ სულ ამბობდა რომ სცენიური ხიბლი თუ აქვს უნიჭოსაც ავიტან სცენაზე. ოღონ უნდა იყოს ლამაზი ამბობდა და აქ იყო ჩემი საქმე ძალიან გლახად. მინდა იყავ ნიჭიერი. ხო, იმიტომ რომ ახლა ნუ ახლა მისიც მესმოდა რომ ფიზიკურად გინდა ლამაზი სცენაზე ახლა ვისუდა ახლა ხო. ესა ხო და ცოტა ვიჩაგრებოდი ამ კუთხით, ცოტა კი არა კარგადაც ვიჩაგრებოდი. ეს როლებზეც აისახებოდა თორე ახლა ფიზიკურად ახლა ვერც ასე შემსრულდა ვერც ისე და ესა და ძალიან ბრაზდებოდა დაგვიანებაზე. თეატრში მყავდა ბიჭები, კრასავეცები, ერთმანეთზე ლამაზები. ზაზა გორდეზიანი, ლაშა ზალკალიანი, ძალიან ლამაზები მყავდა ყველა ბიჭები. ხო და ისა და ამათ ჰქონდათ როლები და მე მქონდა ისინი მოდიან ხმაკულისებიდან და ასეთი როლები. რაც უფრო დამბალავდა მოწონდა რეჟისორს ჩემი ისა. ხო და ახლა გამიარა და ადრე ძალიან ვიბოღმებოდი ამ ბიჭებზე რომ ლამაზები ვინც იყვნენ. ხო ახლა წლებმა მერე ისა წლებმა ხო იცი მათ ბევრი წაართვა ცილამაზ და მე ისევ ასეთ დავჭი და კიდე უკეთესი და ასე რომ ხო წლებმა უფრო ჩემზე იმუშავა ვიდრე მათზე და ისა ახლა აღარა ვარ ისე გაღიზიანებული და შეიძლება უკვე ამის იუმორში მოყოლა. ხო და ისა ზაზა გორდეზიანი ვიცახსენე მართლა ძალიან ლამაზი იყო ხო და ისა დააგვიანა ერთხელ და რეპეტიცია ხო დააგვიანა და მე რეჟისორის გასაგონე ეს დაგვიანება რა უბედურება ხო დაგვიანება ხო და მართლაც გადაირია ნუგზარი არ მჭირდება ვიც აგვიანებს ხო და ეხ წაეთრება თეატრს როლს დააგდებს როგორც მოვა ვაჰ როგორ გამიხარდა ხო გამიხარდა რაღაც არასოდეს არ და როგორ უნდა დააგვიანო საერთოდ და გავდივარ აქეთ-იქეთ რაღაც აქეთ-იქეთ და ხო და რაღაცა აჭრილია უკვე არ იწყება რები და მოვიდა დათოლიკლიკაცი ადრე რა ეს უსაქმური ადრე რომ მოვიდა ხო ნუ ახლა რას ამოთათ ნგზა რას კი არ მოვიდა ხო რაღაც ხო და მოვიდა ზაზა როგორც იქნა მოვიდა ზაზა და მგონია რომ ეხა როლსაც წაართმევს, მასაც კოსტიუმით უკვე ეცვა რომ შემოვიდა ისა სპექტაკლი კოსტიუმი, მასაც შემოადღლისავს. გააგდებს თეატრიდან და ზაზა დაიძახა, როგორც იქნა მოხვედი, ჩემო ლამაზო გადაეხვია ზაზას. გადაეხვია ზაზას უყურებას. მან ნუგზარ მე ვუთხარ, რანაირი სამართლიანობა ახლა ეს მე ვუთხარ. მე რო დამეგვიანებია თეატრიდან გამაგდებდით მეთქი და მომისმინე გენაცალე ერთი წუთია მითხრა ისა უშნო არტისტის ადრე მოსვლას ლამაზზე დაგვიანება რომ ჩემია ხო იცი კიდე მე გავლანძღა კიდე მე გავილანძღე არაფრისთვის ხო უშნო არტისტის ადრე მოსვლას ლამაზის და დაგვიანების რომ ჩემია ესო უნდა იცოდე ესო უნდა იცოდე ვირთი ჩვენი გამაგრებელი სასმელი ბოლოში კიდე მე გავილანძღე აი ეს მაგარია თუ ეს თვითკრიტიკული ხუმრობები ძალიან მომწონს შენ ნუ ახლა ყოველთვის საფასებ ხოლმე რაღაცა არის ხუმრებს სხვა იხუმრებია მოასრო ლამაზად მაინც ვიხუმრებ მე შენ რო სხვაზე ხუმრობ იმას უკვე აღარ წის ხო ეგ არის ხო ეგ ხო სხვათა შორის ეგ არა მარტო იმიტომ რომ ძალიან ლაღი ვარ ზოგადად ცხოვრებაში ჩემი პრინციპი ესეთია რომ ისა ეხა ამდენ ვიღაცებზე რო უყვები და ხუმრობდო დავიწყე ჩემი მეგობრებით ნათესავებით დამთავრებული და ოჯახის წევრებით ეხა თუ შენ თავზე არ ხუმრობ
შენ თავზე რო ხუმრობ ეს იუმორია და თუ სულ სხვაზე ხუმრობ და შენ თავზე გწყეს ეს უკვე მამნებლობა ეს აღარა იუმორი უკვე შენი ოპერატორი ონისეს პოპულარული ონისე რომელიც გადაწყვეტა ეხლა ვიცოდი რომ ონისეს გარეშე აქ არ გამოვიდოდა დღევანდელი ონისე როგორ არის ონისე ნუ იუმორი ძალიან კაი აქვს კი ისევ ისე ფორმაშია მეცაც გეტყვით ძალიან ბევრი მიმდევრები გაუჩნდა უკვე Facebook-ზე და ხო, მაგრამ ეს არ მწყის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქებს უკვე მას და ნამდვილად კარგი იუმორი აქვს. ხო და იმიტომ არ მწყინს რომ მას არ აქვს ის რაც მე მაქვს, ანუ ის არ ითხოვს ხალხში გამოსვლას. თავისთვის წერს და ხალხი თვითონ მიდის მასთან და ასე რომ ჩემ გზას არ კვეთავს და დიდად არ ვცდილობ მის ავტოკატასტროფაში მოყოლას ან რაიმეს თავისთვის ახუმრობს პირიქით და შენ ბიზნეს ინტერესებს შეარ. დიდი რომ თუ დაიგრუზება მაშინ უკაცრავად ამ გამოთქმაზე ისა თუ დაიგრუზება მაშინ რომ ისა აი ახალ წელს მაგალითად ან რაიმე რო ხდება ასე ცნობილ ჟურნალისტებს და იმას რო უგზავნიან ორგანიზაციები ბანკები სხვა NGO-ები სამინისტროები უწყებები ხო უგზავნიან რაღაც ნობათები საჩუქრები ყუთები ამანათები რაღაცა ხუდები ასაცმელი ხანდახან და აქსესუარების და ნუ რა გითხრა ეხა ქუთაისში იგზავნება თბილისიდან მე მგონი ყველა მიგზავნის და მოდის ესამდე ისაჩქები აი მაშინ ცოტა იბოღმება ეთყობა აშკარად ხო თან ისა და მეც ახო წერ მადლობას ყოველდღე რომ აი მე ეს რა კრეატიულები ხარ დიდი მადლობა ვარ ერთ ამბავში დაიღალა უკვე ამდენი მგეი და მომდის ხუთებით ეს ყველაფერი და არა და მე მამაპაპის სეულსახში არ ვცხოვრობ სადაც ოროთახიაში ვცხოვრობ აქეთ ცენტრში ეს მეუღლე რაც მოვიყვანე გადმოვედი ისა თორე ახლა სახლი იმხელა მაქვს ყველა ოთახში არც ვარ ნამღავი ისა ამ პატარა სახლში ვცხოვრობ პატარა სახლში ვცხოვრობ და ონისეს უკვე ამოუვიდა ყელში რაღაცა ყუთი მოვიდა კიდე ხო და იმ არა სახლში არ გვეპატიჟები პატარა სახლი მაქვს მე თვითონ არ ვეტევიო და ესამდე ყუთებს არ დატევ ხო ამოვიდა მაგრამ ონისეზე ყველაზე მაგარი ისტორია წელს რაც იყო არ ვიცი ამაზე მაგარი რა უნდა იყოს ონისეს მეზობელს შეეძინა ტყუპები დაიბადა ორი ვაჟკაცი ხო და გადასული იყო ხა სანახავად როცა მოვიდნენ და რაღაცა ნახვა რო იციან ბავშვის რაღაც ოჯახი გადავიდა სანახავად და ერთ ბავშვს დაარქვეს მიქაელი მეორეს დაარქვეს გაბრიელი აი ხა რელიგიური სახელები ახლა მოდაშია და ისაც თავარანგელოს სახელები მიქაელი და გაბრიელი და უყურებს ისე რა ქვიათ მიქაელი გაბრიელი ეგენი ერთად არ დევინახო ჩემჯიჩკართან მოსულ მიქაელ გაბრიელი კამპადარა მიქაელ გაბრიელი არ მაწყობს ახლა რა ღობესთან მიქაელ ჩემ ღობესთან არ მევიდნენ მაგენიო ერთადო ცალ-ცალკე მოვიდნენ როცა მოიზდებიან იცი რა უნდა გითხო ახლა მაგალითად ოჯახის ყველაფერი შენ შეგახ ანუ ბაზარში შენ დადიხარ თუ არა კი ბაზარში მე დავდივარ ისა რა ქვია იმიტომ კი რომ არ ვენდობი ვინმეს რო ფული არ მომიტეხოს უბრალოდ წონაში არ მოგატყუოს ხო თან წონაში არა უბრალოდ ისა რა ქვია არცეც არ იზიდავს ჩემ ოჯახში ბაზარი ხო და იზოლებული ვარ ხო თუ გიყვარს ბაზარში სიარულე არა თან არის იქვე მაქვს ბაზარიც და მე მცნობენ ამ ბაზარში და ნუ პრაქტიკულად ისა მწვანილში ფულს არ ვიხდი და ასეთ რაღაცეებში და ხო სხვათა შორის ისეთი ფასი აქვს ბროკოლს და ყაბახს ჩვენ ყოველდღე ჭირდება ბავშვს პრაქტიკულად არც ამაში არ ვიხდი ფულს და ხო რაღაცა ავიწურები უხერხულობისგან და აი მეორეთ აქეთ აღარ ჩამოვივლიყო მე ვეჩხუბები იმათა ხო მე მეორეთად ჩავივლი ხოლმე აი მერვე და აი მე-12-ეთ აქ აღარ ჩამოვივლი ასე დავდივარ და მჩუკნია ო გულში კი ფიქრობ მეორეთ კი არა 24-ით ჩამოდიხარ მაგრამ ფიქრობენ ალბათ სხვა შორის ის არა ქვია ყველსაც მე ვყიდულობ. ყველის ყიდვა არის ურთულესი რაღაცა საქართველოში, მარტო ქუთაისში არა. იმერეთში განსაკუთრებით. იმერეთში რატო იცი? იმიტომ რომ ისა ჯერ ჩვენ არა გვაქვს ეს მაღაზიაში ყველის შეძენის კულტურა, ისევ აგრარულ ბაზრებში ვყიდულობ და ხშირად გვატყუებენ ხოლმე. ხარისხზე ვამბობ. ხო და ის არა ქვია, ბავშვისთვის განსაკუთრებით უმარილო ყველი როცა მჭირდება, გოდოგნიდან იყო ერთი მოხუცი ბებო ჩამოსული და ისაო ყველიო იყიდევებია ყველი, კაი ყველი მაქო გოდოგნის სოფლის და ხო და გავსინჯე ეხა რაღაცა აუ ძალიან მარილიანიებებია მე ვთხარი ისა მე უმარილო მინდა თქო და ესო გარედან აქო ახლა უმარილო სადა იგი არ შეინახება ბებიაო გარედან ყველა აღრიცო წყალს გადაავლებ მარილიანი არა არანაირათო არ მომატყუო ბებია მე ვთხარი რა ფულზე არა მართლა არა მაგ ახლა როცა შვილს ვყიდულობ ხუმრობა იქეთ იყოს მართლა არა მაგ მინდა რომ ხარისხენ შევიტანო ხო კლად მასეთი გაფუჭებულიც არა ვარ ხო და ისა არა თუ მოგატყუოთ შვილო
მე არ ჩავიდე ცოცხალი გოდოგანში და მე და მეტაკოს მანქანა და ჩემი შვილის რაღაცა ძვლები დავიკავე პირში რაცა წევლა აინა ვაიმე დედა შემეშინა ვაიმე ქალბატონო გეხვეწებით ამ ყველს არ გადაშენებია პატრონი რას იმის პატრონიც მე ვარ შვილო მაგ მართლა გადავშენე არა მაგის თქვა არ მიდოდა ქალბატონო მე ოთხარი გეხვეწები არ გინდათ ესა და თუ გატყუებდეო და კაი წავიღე იმ წუთში ვიყიდე ხე იმენა დაიწყებლა ქალმა ხო და მივიტანეთ სახში გავჭერით ეს ყველი და ნუ უფრო მარილიანი ნუ გენახოს ნუ გაგესინჯოს ხო და ისევ ამიტყდა სახში ერთი ამბავი ჩხუბი რო არა შენ არიცი ყველი წიდვა თან არ გიდულობე თან გეჭუბებიან ხო და ყველაზე კი არ ნერვიულობდი ფიქრობდი ნეტა ის ქალი ჩაიყვანა ცოცხალი და კიდე რაღაცა ცოდვა არა ვიკიდო თუმცა რომ არც ერთი ის ქალი ისე იწყებლებოდა არც ერთი ლოგიკით ის ქალი ახლა ცოცხალი არ უნდა იყოს ხო და ის კი არა მისი შვილები ნეტა ხო არიან კარგად ზოგადად ერთი 9 თაომავლობა მაინც სასაული ჩაატარა ყველზე სასაული ჩამიტარა დიდი ყველანაირი გათვლებით ცოცხალი არ უნდა არ არანაირად ეხა ის გල් ცოცხალი არ უნდა იყოს სამწუხაროდ სამწუხაროდ ყველის მეტი რა როგორ გავიმეტე მაგისტრის ხო კი იცი რა არის გადაცემაში დედა შენზე ყვები ხოლმე რაღაცა დღეს ხმა არა მოგიღია მაგ ამბავზე მაგ თემაზე რა არის იცი შენო მე ნუმაღადაებ სულო მითხრა ხო და ის არა ქვია პოპულარულო გავხატი არაო სულ მაგრამ რაღაცას ახლა რო არ ვახსენე მე მაგაზე მოვა გული ზუსტად ვიცი ხო როგორი კლდიაშვილია კუდაბზიკა პირიქით ხო არა ერთი სანამ დაიწყებ მაგას ერთი ის იყო რაღაც გადაცემას უყურებდი რო ყვებოდი დედის დღეს რო ყვებოდი როგორ გცემდა დედა კამრით როგორ გცემდა არა ეს დედის დღეზე კაი ისტორიაა დამპატიჟეს ადგილობრივ ტელევიზიაში ხო და დედა თუ გცემდათ პირველი შეკითხვა დიახ მცემდა მეუთხარი ხო და რა იარაღებით და ტოპით და მაშინ თქვი კამრით და ის არა ქვია სკეპლით მცემდა კი მცემდა სამ უიმე დედა მცემდა კი არა ისე მცემდა რომ მოყვა ეს ამბები იუნისეფი დაიჭერს ჩვეულებრივ ან განრიდებას მაინც გაუკეთებს ხო და ისა მე ძიძა არ ამყავს და ახლა ვერაფერ ჩამოვაცილებ ისა ჩემ შვილს ახლა დედაჩემს ვერ მოვყვები მაგ ისტორიას მაგრამ სხვა რამეს მოვყვები ნუ დედაჩემი იყო გაგიჟებული ნიშნებზე სკოლის პერიოდს ვარ მე ქუთაისში პირველი სკოლა დავამთავრე ხო და ის არა ქვია დედაჩემის სკოლაში მოსვლა შიშის ძარცემდა მეც და მასეებლებსაც ხო იმიტომ ქალი იყო ნიშნებზე გადარეული თუ გინდა სრული დებილი ყოფილიყავი საგანში იყო ნიშანი მქონოდა ახლა ის ნიშანი მე რა სჭირდებოდა ზუსტად ვიცი ახლა გლდიაშვილის ქალია იქ ნათესაებში მეზობლებში რაღაცეებში ხო და ის რა ანუ ცოდნა არაიდან ნიშანი უნდა მქონოდა მაღალი ხო და უი არა ამ ნიშნის გამო მე ახლა ხო კაი ახლა არ გექნებოდა და იქ შეწუხებები სახში და ისა შვილგა უნდა შეუყო შტეფცელში და რაღაცა მიდიოდა ასე და ნოდარი გამორთე რუბილნიკი დაუძახებდა ვითომ ახლა ვხვდებოდი ახლა მე ამას რაზეჭდავდა და მე ერთხელ მამაჩემა კი უთხრა რომ ზოგიერთი ლევი ხაზი გვაქვს იყო ადრე ხო ლევი ხაზი მართლა არ შეუყო რა იმეში გამოდია კეთო ვითომ თავს იკლავდა ხო და ამ შიშით რომ დედა არ მომიკვდეს მე ამ ძალის ხან ვსწავლობდი და ხან თუ ვერ ვსწავლობდი ნიშანს ვინც არ მიწერდა და ისტერიკებს მართავდი და შემწუხდებოდა ფართხალებდი ასე რაღაცა ვაკეთებდი და მე სასწრაფოზე იძახებდნენ არიქა სკანდალი სკოლაში ვისვდა და არა შვილო ოღონდ ახლა კარგად იყავი და მახსოვს ისტორიის გაკვეთიზე ერთხელ შემწუხდი რომ ეს ამ მაღალ ნიშანს არ მიწერდა და გაგვიძახა რამდენიმე ადამიანი ხო და ისა და უფართხალებ უკვე სასწრაფო მოყავდა და დაათო შვილო მეუნება ისა მასეებელი ისტორიის მასეებელი დღეს ვინც გავიძახე ყველას გიწერთ ფრიხუთიანებს გაიგე და ჩავხედე და ამ ჩემ შეწუხებულზე სხვასაც უწერა ხუთიანი მე მართლა შემწუხდი მე უთხარი ეგენი რა შუაშია ჩემ თავზე შემწუხდი და გადავიდე ყველას რო დაუწერა იმას ეგონა გადაივირეოდი სიხარულისგან სხვა კლასელებს რო დაუწერეს ხუთიანი ხო და მართლა გინაღამ შემწუხდი მაშინ ხო ისე ავყევი ნერვებს და ხო და ნუ სერიოზული ისტერიკებს ცალკე რე შეიმართავდა ისტერიკებს ამ ნიშნის გამო ხო და ის იცოდე რომ ნიშანი მოყოლოდა მაღალი ხო და ხაზვა არ აშანტაჟებდი ხო აშანტაჟებდით მე დედაჩემი მე მასეებლებს მასეები დედაჩემი ასე ეს არა ქვია ეს როტაცია გრძელდებოდა თელი 12 წელი სკოლაში 11 თუ რამდენი ვსწავლობ ხო 11 ჩვენ დროს ხო და ისა და ამ ნიშნებზე ხო ხაზვა არ მიწერს გადასარევი ქალბატონი მყავდა ხაზვის მასწავლებელი არაჩვეულებრივი ქალბატონი ისრაელში ცხოვრობს ახლა ხო და ისა და ძალიან სერიოზული ხაზვის მასწავლებელი კი არ იყო მარტო პირველ სკოლაში უბრალო მასწავლებელი არ მყავდა ვიღაცა იყო ან ქალაქის მეთოდისტი ან დაუშვათ მათემატიკას გასავლდა
ვიღაცა ეკონომისტის მეცნიერებათა კანდიდატი ვიღაცა ლექციებს კითხულობდა უნივერსიტეტში, ხასვასებელი ყავდა, ნახევარ ქუთაისი მის დაპროექტებული იყო. ხო, ასე რომ სულ სერიოზული მასწავლებლები ყავდა, რომ ეხლა მათ კვალიფიკაციაში ერთ ვერ შეიტანდი. მით უმეტეს დედაჩემი. და ვერ დაგიწერ შვილო მაღალ ნიშანს მეუნება, ვერ უყურებ, არ არის პარალელური სფერები, პარალელური იყოს და რაც ხაზე აცდენილი იყო, ასე მქონდა დაღაცული. ხო და არ არის პარალელური, მაიმე გეღვეძებით მე უთხარი, ასწავლი მოხდება. ვიცი რაც მოხდებოდა დედაჩემი რომ მოვიდა და ხო და დამიწერეთ და ისა და ჩამოვიდა დედაჩემი და ნუ ატეხა ერთი ამბავი და რა ხდებოდა? აი ქალბატონო თამილა რა ხდება და ეს არ არის პარალელური, ვერ დავწერ ამბობს. ხო და ეს მასწავლებელი და ერთი წუთით დედაჩემა დაუძახა დედაჩემ ხელს უაწევდა და ჩვენ ჩერდებოდით სახშუალა ხო და ესა გაჩერდა მასწავლებელიც როგორც ჩანს აქ ეს მაგია რაღაცა ხელს უაწევს და ესა და გამოართვა ეს ისა უყურებს დედაჩემი პაუზა ძალიან კაი პარალელური მოეწონა დედაჩემი. ძალიან კაი პარალელურია. ყوارი თქონა რა არის პარალელური. ხო, მოეწონა. ანუ დაწერეო ნიშანიო, ძალიან კაი. დაუდასტურა. ხო, დაუდასტურა. დააკვირდა. მოკლედ ესე იგი. აი მართლა ბედნიერი ვარ ხოლმე შენ რომ ჩემთან მოდიხარ სტუმრად დათხო. აი ძალიან დიდი მადლობა, ანუ. იმიტომ რომ ძალიან მათამარებს. მართლა ძალიან მიხარხარ და ძალიან გაფასებ. დიდი მადლობა. უდიდეს პატივს გსცემ. დიდი მადლობა. უდიდეს პატივს გსცემ არა მარტო მე მთელი ჩვენი მაყურებელი, მთელი საქართველო რა. ანუ მე ხო ნათქვამი მაქვს შენთვის რომ წელიწადში ერთხელ ყოველთვის არის შენი ადგილი ამ ყველაფერში. ბატონო, მე მეგონა იმ ტელევიზიის ეთერი მქონდა ნაყიდი, თურმე შენი გადაცემის ეთერი მაქვს ზოგადად ნაყიდი. გასაგებია. ხო და რა ვიცი, აი წარმატებები და გისურვებ, ბავშვი როგორ აყავს ბოლოსკენ გითხარი? ბავშვი კარგად არის, ბაკურიანში თქო გითხარით ისა რა ქვია, ესე იგი მე რახან კარანტინი ვერ მომიხერხეს, ხალხი გამეცალა. დანარჩენი საქართველოა კარანტინში. ხო? ბავშვი კარგად არის, სხვათა შორის ისა ამ ჩემი მეუღლე მეუნება რომ ისწავლაო სიტყვაო ჯერ დედამამა არ ქონდა ძახებული, ასეო თხასო რომ დაინახოს დაადეს და თხას იძახისო. ვა, გადმოვასკდი სამსახურიდან შევწყვიტე ყველაფერი, ბავშვმა პირველ სიტყვა თქვა და გადაუშალეთ და რა არის ეს მამა უთხარიო და რა არის მამა ეს მეუბნება და თხა დაიძახა თხაზე. ნუ ბავშვი გენიოსია. ბავშვი უყურებს თხას და იძახის თხას და ნუ ეხლა ჩქარა Facebook-ში უნდა დავწერო რომ ბავშვი არის გენიოსი. ახლა ჯერ ყველა მშობელს ხო დედაჩემი ჩაქვი თავიშვილი გენიოსი გონია. ხო და მე ეს მართლა გენიოსია. ხო მაგრამ მაინც შევეჭვდი. კიდე მიუტანე რა არის ეს თხა თქვა თხაზე. გადავფურცლე ჟირაფს დავადები ხელი. ეც მამა ვეუნები თხა დაიძახა ჟირაფს. გადავფურცლე კიდე და ბეგემოტი ჩანს. ეს მამა თხა დაიძახა. მივხვდი რომ ჩვეულებრივი ბავშვი. უბრალოდ ისწავლა სიტყვა თხა. აი მე სუპერია. სუპერია. ძალიან მაგარია თხა. თურმე თხა ისწავლა და არა ისე ცხოვრების გარჩევა. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. დიდი მადლობა. მოკითხა შენს ოჯახს, დედაშენს განსაკუთრებით, იმიტომ რომ დედაშენის ისტორიებით ძალიან ბევრი კაი გადაცემა გამოგვივიდა. და წარმატებები და გისურვებთ. გაიხარე. ძალიან დიდ პატივს ვსემ, ბატონი დავით ლიკლიკაძე იყო. დიდი მადლობა.